PMG. Სოფლიოს 1250 საუკეთესო უნივერსიტეტ შორის ერთი ქართული უმაღლესია. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი 435 ადგილზეა. US News and World Report-მა სოფლიოს საუკეთესო უნივერსიტეტების განახლებული სია გამოაქვეყნა. ყოველწლიურად ორგანიზაცია სოფლიოს 60-ზე მეტი ქვეყნის უნივერსიტეტებს ჯამში 13 ინდიკატორით აფასებს. წლევანდელ რეიტინგში საუკეთესო უნივერსიტეტების შესაფასებლად სწორედ ამ უნივერსიტეტების აკადემიური კვლევითი საქმიანობა და მათი რეპუტაცია რეგიონსა და მსოფლიოში გაიზომა. კვლევის ავტორები ასევე ითვალისწინებენ უნივერსიტეტების აკადემიური საქმიანობის, პუბლიკაციების, სამეცნიერო წიგნების გამოცემის, კონფერენციების ორგანიზების კუთხით, ციტირების ინდექსს, საერთაშორისო თანამშრომლობას, ყველაზე ციტირებად პუბლიკაციებში უნივერსიტეტების წელს და კვლევისას ასევე გამოყენებულია აკადემიური წრეების წარმომადგენელთა და მკვლევართა მოსაზრება მათთვის ნაცნობი უნივერსიტეტების აკადემიურ საქმიანობასა და საგანმანათლებლო პროგრამებზე. მსოფლიოს საუკეთესო უნივერსიტეტებს შორის რაოდენობით ამერიკის შეერთებული შტატები ლიდერობს. 1250 უნივერსიტეტიდან 227 ამერიკულია, მეორე ადგილზე ჩინეთია 130 უნივერსიტეტით და მას გაერთიანებული სამეფო 78 უნივერსიტეტით მოსდევს. იაპონია 76 უმაღლესი სასწავლებლით და გერმანია 62 უნივერსიტეტით. აგერ შვენივრად არის ეს ყველაფერი ასახული ჩვენს გრაფიკაზე შეერთებული შტატებიდან ვიდრე გერმანიამდე. მსოფლიოს 10 საუკეთესო უნივერსიტეტის ჩამონათვალი ჩემო ბატონო კი აი ასე გამოიყურება. ჰარვარდის უნივერსიტეტი, შეერთებული შტატები, მას მაქსიმალური ქულა აქვს დაგროვებული, აგერ ნახავთ 100-დან 100. მას მეორე ადგილზე მოყვება მასაჩუსეტსის ტექნოლოგიების ინსტიტუტი 97.6, სტენფორდი მესამე ადგილზეა 93 ქულით, კალიფორნიას ბერკლი 90 ქულით მეოთხეზე, ოქსფორდი მეხუთე ადგილზე არის, კალიფორნიის ტექნოლოგიური ინსტიტუტი მეექვსეზე, კემბრიჯის უნივერსიტეტი, ჩემო ბატონო, კოლუმბიის უნივერსიტეტი, პრინსტონის უნივერსიტეტი და ვაშინგტონის უნივერსიტეტი, რომელმაც 100 სარეიტინგო ქულიდან 94.6 აიღო. ევროპის ტოპ 3 საუკეთესო უნივერსიტეტიდან 3-ვე ბრიტანულია, ოქსფორდი, კემბრიჯი და იმპერიალ კოლეჯი ლონდონი. სწორედ ეს არის ის სამეული, რომელიც ევროპაში ტოპებს კრავს. წლევანდელ რეიტინგში ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, როგორც გითხარით, 435 ადგილზეა, თესეუს სარეიტინგო ქულა 48.7-ია. ამ ეტაპზე თესეო ერთადერთი ქართული უნივერსიტეტია, რომელიც მსოფლიოს საუკეთესო 1250 უმაღლეს სასწავლებელს შორის სახელდება. სხვადასხვა ინდიკატორებში თესეოს შეფასება ასეთია: ყველაზე ციტირებად პუბლიკაციებში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის წილი 19%-ია, რაოდენობა 802, კონფერენციების ორგანიზების კუთხით თესეო 1161 ადგილზეა, სამეცნიერო წიგნების გამოცემის კუთხით 915-ზე, პუბლიკაციების კუთხით 1299-ზე. გლობალური რეპუტაციით თესეო 1119 ადგილს იკავებს, ხოლო რეგიონალური რეპუტაციით 229 ადგილზეა. გასული წლის რეიტინგში თესეო 359 ადგილზე გახლდათ. დიღმის ჭალებში საქალაქო პარკის პროექტის შედგენაზე გამოცხადებული ტენდერიც დასრულდა. მასში გამარჯვებულად კომპანია გოდაკო 2 დასახელდა. შეგახსენებთ, რომ სატენდერო პირობების თანახმად შეწყვეტის სავარაუდო ღირებულება 310,000 ლარი გახდა, თუმცა გამარჯვებული კომპანია მომსახურებისთვის 354,000 ლარს მიიღებს. სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით საპროექტო ტერიტორია 85,000 კვადრატულ მეტრზე, მდინარე მტკვარში 65,000 კვადრატულ მეტრს კუნძულსაც მოიცავს, სადაც მხოლოდ ბუნებრივი საფეხმავლო გზების მოწყობა შეიძლება. გოდაკო 2 ეს კომპანია, რომელმაც ტენდერში გაიმარჯვა, 2015 წელს რეგისტრირებული კომპანიაა. მისი 100%-იანი წილის მფლობელი გიორგი კვიწინაშვილია. მის სამუშაო გამოცდილებაში რეალიზებული პროექტების ჩამონათვალი საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის სათავო ოფისია, ტურისტების და ვიზიტორების სახლი დიდველის პირველ საბაგიროსთან, შავაჭრო ცენტრები ქალაქის გული, დიდუბე პლაზა თბილისში, სპორტის სასახლე ქუთაისში, სხვათაშორის რესტორნებიც, ფაეტონი, წისქვილი, ოქროს კათხა თბილისში. საპროექტო დოკუმენტაციის მიხედვით, წეღან ნახეთ კიდეც, ძალიან საინტერესო ვიდეოც და ეს ყველაფერი იყო, როგორ გამოიყურება ძალიან მიმზიდველად. ცოტა ხანში ესე იქნება დიღმის ჭალები, ასე ვთქვათ, ვიზუალურად.
კიდევ ერთი, აი, ეს არის ის ვიზუალიზაცია, რომელსაც ახლა უკვე საბოლოო ჯამში მივიღებთ და იმედია, რაც შეიძლება მალე. Карги, ამასთან დაკავშირებით უფრო დეტალურად მომავალშიც გეტყვით. განსაკუთრებულად საინტერესო დედაქალაქის მაცხოვრებლებისათვის და ჩემი აზრით ცალსახად კარგი ამბავი არის ის, რომ მერიამ თბილისის 11 პრობლემური არეალისთვის ჩარჩო გეგმების შემუშავების მიზნით გამარტივებული წესით შეწყიდვა გამოაცხადა. სატენდერო დოკუმენტაციის თანახმად განხილვის საბოლოო თარიღი 25 ოქტომბერი იყო. შესყიდვის ავარაუდო ღირებულება 3.100.000 ლარი ჩარჩო გეგმების არეალებად განისაზღვრა ტერიტორიები, სადაც ამ დროისთვის საცხოვრებელი გარემოს ხარისხი არის გაუარესებული. არათანაბარია განვითარება, ასევე შემცირებულია ბუნებრივი და ეკოლოგიური ფასეულობები, არის სატრანსპორტო პრობლემები, სრულად დეგრადირებული საბინაო ფონდი და მიწის რესურსების ქაოტური და შესაბამისად არარაციონალური გამოყენებაც ხდება. ასეთ კრიტერიუმებში მერიის გადაწყვეტილებით ჩაჟდა ლისის ტბის, თბილისის ზღვის, კოჯორის შინდისის, დიღმის ჭალების, დიდი დიღმის მესამე და მეოთხე მიკრორაიონების, გლდანის ტბის, ვარკეთილის მესამე მასივის, ელიავას ბაზრობის, აკადემ ქალაქის, დოლიძე ხილიანის ქუჩების, ორთაჭალის ბაღებისა და მათი მიმდებარე ტერიტორიები. მოკლედ, დედაქალაქის მთავრობაში მიაჩნიათ, რომ ჩამოთვლილ რაიონებში პრობლემების გადაჭრა გადაუდებელი საჭიროებაა და აუცილებელი განვითარების ჩარჩო პირობების დაზუსტება უკვე დროულად უნდა მოხდეს. და ამ მშენებლობასთან დაკავშირებული პრობლემური თემის გარდა, სხვათაშორის კიდევ ერთ თემაზე, რასაც თბილისის მერიამ გარემოს დაბინძურების თემაზე გუშინ კიდევ ერთ ინიციატივა წამოაყენა, გახლავთ რომ დედაქალაქის მდგომარეობა საქართველოს პარლამენტის ხარდაჭერით ამზადებს კანონ პროექტს, უბრალოდ მოამზადა უკვე, რომელიც ჰაერის დაბინძურების მიმართულებით სანქციების გამკაცრებას ითვალისწინებს. კახაკალაძის თქმით, ჰაერის მტრი დაბინძურება სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს, რომლის გამოსასწორებლად შესაბამისი საკანონმდებლო პაკეტი ხარდაჭერას სამხარდასაჭიროდ პარლამენტს უახლოეს მომავალში გადაეგზავნება. ჰაერის მტრი დაბინძურება, რომელიც სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს, სხვა იმ პრობლემებთან ერთად, რომელიც ამ მიმართულებით გვაქვს, ამის ერთ-ერთ გამომწვევ მიზეზს წარმოადგენს თბილისში მიმდინარე მასშტაბური მშენებლობები, სამშენებლო მოედნების, სამტვერებადი მასალების, ავტოსატრანსპორტო საშუალებებით გადაზიდვის, განთავსების, დამუშავებისა და რეალიზაციისთვის სპეციფიკური რეგულაციების არარსებობა. ეს არის დღეს სერიოზული პრობლემა. ჩვენ ამაზე ერთხელ უკვე ვისაუბრეთ, ჯგუფს დავალებაც ჰქონდათ მიცემული, შესაბამისი სულებები განეხორციელებინათ კანონმდებლობაში. ეს პაკეტი უკვე მომზადებულია, ჩვენ უახლოეს მომავალში გადავცემთ ამას პარლამენტს. როგორც კალაძე ამბობს, საკანონმდებლო ცვლილებების მიზანი ამტვარებადი მასალიდან წარმოქმნილი მყარი ნაწილაკების ჰაერში მოხვედრის თავი დანაწილებაა. რაც შეეხება კანონ პროექტს, მერის განმარტებით პაკეტი ითვალისწინებს სანქციების ამოქმედებას შემდეგი მიმართულებით: მშენებლობის პროცესში ამტვერებისგან დამცავებადების განთავსებლობისთვის, მშენებლობის პროცესში ამტვერებადი მასალის სველი მეთოდის გარეშე დამუშავებისთვის, ამტვერებადი მასალის გადაუხურავი ავტოსატრანსპორტო საშუალებით გადაზიდვისთვის, ასევე განთავსების ამტვერებადი მასალიდან წარმოქმნილი მყარი ნაწილაკების გარემოში მოხვედრისთვის. არ დარჩა ყურადღების გარეშე, გადაუხურავს სივრცეში განთავსება და რეალიზაციისთვის სანქციები. მოკლედ, კახაკალაძის მოადგილესთან, მაია ბითაძესთან ცოტა მოგვიანებით კიდევ უფრო ვრცლად ვისაუბრებთ ამ თემაზე.